Tradiciat kceuli ruinis festivali ruinobistvis 12-ში. 5-წლიანი ისტორიის მქონე ღვინის კონკურსი წელს ესტაფონლობასთან ერთად გაიმართება. Ღვინის კონკურსში საუკეთესო ოჯახური წარმოების იმერული ჯიშის ყურნისგან დამზადებული ღვინოები იქნება წარმოდგენილი. Ღია ცისქვეშ უმასპინძლებს ღვინის ფესტივალი ჩვენს თანამოქალაქეებს და მოწვეულ სტუმრებს. Ღვინის დეგუსტატორები, რომლებიც საგანგებოდ არიან მოწვეულნი დედაქალაქიდან, იმერული ღვინიდან სამ საუკეთესოს გამოავლენენ. Თეთრი ღვინო შეფასდება მეორე და მესამე ადგილით, ხოლო წითელი ღვინო პირველი ადგილით. Ფესტივალი ტრადიციული ფესტივალია, მეხუთე ტარდება. Როგორც წინა წლებში, ასევე იმის გათვალისწინებით, რომ ადრე ეს ფესტივალი ცოტა უფრო ადრე ტარდებოდა ხოლმე დაახლოებით აპრილის თვეში, მაისის თვეში, წელს გვიანია უკვე ოქტომბრის თვე, ამიტომ ცოტა შევამცირეთ მოთხოვნები და მოეთხოვება ღვინის წარმოდგენს, რომ ჰქონდეს აუცილებლად დარჩენილი წარმოდგენილი ღვინიდან 50 ლიტრი მაინც, რაც შეეხება თვითონ კონკურსზე უნდა წარმოადგინოს ორი შამპანურის ბოთლით ჩამოსხმული თავისი ღვინო. Ქვეყოლება მოწვეული სომელიები დედაქალაქიდან, საკმაოდ ცნობილი ევროპის დონის სომელიები, რომლებიც შეაფასებენ ამ ღვინის ხარისხს. Გვექნება ასევე პრიზები, საკმაოდ სოლიდური პრიზები, მოდი ამას დავტოვოთ საიდუმლოდ რა პრიზებია. Ისე როგორც ჩარჩანდო, ვისაც წესრებოდა და ვინც მონაწილეობდა, ახსოვთ, რომ საკმაოდ კარგი პრიზები ჰქონდა დაწესებულები. Ამასთან ერთად იქნება პარალელურად ხალხური შემოქმედების კონკურსი. Da, moklet, qualas gepatijebit, qualas estafonelas zalyan kargi ghonizdebaze, mobzandit autsilvat, magon minda daghamato, chven konda gamotsxadebuli ro es ghonizdeba una qopiliqo 10 rizqshi, tumtsa imis gamo ro gaptkhileben ro uamidoeba ikneba 10-shi, gadavtsqitet ro gadavitanot 12 rizqshis, imito ro es ghiatsis kvesh batarebt am ghonizdebas, amito qtkhovt qualas ro gaitvalistinot ro es ghonizdeba ikneba 12-shi, daiqeba dghis 2 saats. კონკურსისთვის საჭიროა 2 ლიტრი ოჯახური წარმოების ხარისხიანი ღვინო იქნას წარმოდგენილი ფესტივალის ორგანიზატორებთან. ღვინის ფესტივალი უმასპინძლებს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, რომელთაც აინტერესებთ და ახალისებთ ქართული ღვინის დეგუსტაცია და მისი შექმნის ტრადიციები. ღონისძიება მიზნად ისახავს ღვინის პოპულარიზაციას და უცხო ქვეყნების წინაშე ჩვენი კუთხის ღირსეულად წარმოჩენას. Როგორც ორგანიზატორები ვარაუდობენ, ღვინის ფესტივალი ვაზის და ღვინის ქვეყანას ღირსეულ შემფასებლებს და დამფასებლებს გამოუჩენს. ეს კი წინაპირობაა იმისა, რომ უფრო შორეული კეთილი მიზნების განხორციელებისათვის ზესტაფონში ჩატარებული ღვინის ფესტივალი მყარი ნიადაგი აღმოჩნდება. Ახალი 200 დასახელების სხვადასხვა პოპულარული ქართული თუ უცხოელი ავტორის შემოქმედება ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდის შევსება განახლების მიზნით. Სოფლის ბიბლიოთეკებში, რომლებიც ამ ეტაპზე მხოლოდ პირველ სვირსა და კვალიჩში ფუნქციონირებს, ისეთი 50 წიგნის კომპლექტი გაჩნდა, რომელიც კვირის პალიტრის შემოთავაზებით უნდა წაიგითხო მანამ, სანამ ცოცხალი ხარ. Ანუ ჩვენთან ახლა რამდენიმე წელია ახალი ლიტერატურა, კი ქონდა კარგი ლიტერატურა, მაგრამ მოძველებული ცოტა გარეგნულად, შინაარსობრივად არა, რა თქმა უნდა, გარეგნულად და ვითხოვდნენ მკითხველები ბავშვებით და მოზრდილი მკითხველებით, რომ ახალი ლიტერატურით შეგვევსო. ეხლა ლელას თანადგომით და დახმარებით ეს ძალიან კარგი საჩუქარი გაუკეთდა ჩვენ სოფელს, ყველა ასაკის მკითხველს, რომ ასეთ კარგი საჩუქარს მივიტანთ და გავაახლებთ ჩვენს წიგნად ფონდს და მომავალშიც იმედი გვაქვს, რომ უკეთესი ლიტერატურა კიდევ შევავსებთ ჩვენ ფონდს. მკითხველებმა უკვე იციან ამ ახალი წიგნების შესახებ, ძალიან მოხარულები არიან, მოუთმენლად ელიან ამ წიგნების მიღებას, შემოდიან მშობლები ბიბლიოთეკაში, ბავშვები და კითხულობენ. ძალიან კარგი საქმე გაკეთდა, მოხარული ვარ. ეს ახალი წიგნების მიღება გააუმჯობესებს, რა თქმა უნდა, დაინტერესება უფრო დიდი იქნება წიგნმკითხველებისათვის. Საბიბლიოთეკო ქსელის გაერთიანებამ სოფლად არსებული ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდის განახლებაზე ზრუნვის დროს სხვადასხვა ტიპის აქციების გამოყენებით ისარგებლა. 2014 წლის ბიუჯეტში ცენტრალურ ბიბლიოთეკას გაეზარდა თანხები. წელს იყო ეს პირველი შემთხვევა. ჩვენ მოგცეს კაპიტალური ხარჯებით და გავაკეთეთ ფასადი, რაღაც შესარემონტებელი სამუშაოები ჩავატარეთ და ასევე თანხა მოიმატა წიგნების შესაძენ ხარჯებშიდაც და შემოვიტანეთ წელს პირველად სოფლის ბიბლიოთეკებისთვის. ჩვენ 3 წლის მანძილზე წიგნები შემოგვქონდა ცენტრალურ ბიბლიოთეკას
გაჭირდებოდა რა თქმა უნდა განახლება, იმიტომ რომ 20 წლის მანძილზე წიგნი ბიბლიოთეკაში არ იყო შემოსული, ახალი წიგნი და საბავშვო განყოფილებასაც შემოუტანეთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდევ ორი ბიბლიოთეკა სოფელ კვალიჩში და სოფელ პირველ სვირში, სადაც არის ძალიან მოძველებული ლიტერატურა და წელს ამ გაზრდილი თანხებით სწორედ შემოვიტანეთ ეს წიგნები. ვისარგებლოთ ფასდაკლებებით, უნდა აღნიშნო ბაკურს ლოკაურის გამომცემლობა საბავშვო წიგნებზე ქონდა 25%-იანი ფასდაკლება და ამ ფასდაკლებით შემოვიტანეთ ეს წიგნები, ხოლო 50 ტომეულები ეს წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო სანამ ცოცხალი ხარ, კვირის პალიტრა სცემს ამ წიგნებს, ეს შემოვიტანეთ 42%-იანი ფასდაკლებით. და ასე რომ მოგებულებით დავრჩით ნამდვილად სოფლის მოსახლეობისათვის ეს არის მივფიქრობ ძალიან დიდი შენაძენი. 50 ტომეულთან ერთად კვალითელი და სვირელი მკითხველებისათვის თანამედროვე დიზაინის საბავშვო ლიტერატურაც არის შემოტანილი. მსგავსი აქციების სამომავლოდაც არის დაგეგმილი. ჯილდო გასული სეზონის მოგებისათვის ახალი გათამაშების სასტარტო მატჩის ფინიშზე. თასი და შესაბამისი სინჯის მედლები გივინოდია სახელობის ტურნირის გამარჯვებულებს საფეხბურთო სკოლა ამირანის გუნდს იმერეთის რეგიონალური ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვალერი მანაგაძემ მას შემდეგ გადასცა, რაც ესტაპონელმა მოზარდმა ფეხბურთელებმა ქუთაისის იმერეთი ანგარიში 5-3-ზე დაამარცხა და თავის ანგარიშზე გამარჯვების პირველი ქულები მიითვალა. ძალიან კარგი ახალგაზრდები შეიკრიბა, კარგი მომავალი პერსპექტიული ბავშვები არიან. შარშან 2013-14 წლის ჩემპიონატში მიიღენ 2000 წელში დაბადებულებს ჩემპიონატში და დასავლეთ საქართველოში მოიპოვეს პირველი ადგილი დამსახურებულად. დამსახურებულად, იმიტომ ვამბობ, რომ აი ბავშვებს ერთი რაიმე არის გუნჩი დისციპლინა, არის წესრიგი და არანაირი გულისტკივილი, არანაირი რამე ამ გუნდის ფრიდან ჩვენს მიმართ არ ყოფილა. მინდა მიულოცო საფეხბურთო სკოლა ამირანს გივინოდია სახელობის გათამაშების მოგება, პირველი ადგილის დაკავება. ეს მარტო ამ სკოლის წარმატება არ არის, მთელი ქალაქის წარმატება არის და მინდა სული და გულით მიულოცოთ კიდევ და კიდევ ყველა გულშემატკივარს, ყველა მშობელს, რომელმაც მთელი სეზონის განმავლობაში გვერდში უდგნენ ბავშვებს, გულშემატკივრობდნენ და წარმატებაში დიდი როლი შეიტანეს. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ მთელი სამწვნელო შტაბის, ჩვენი ფეხბურთელების სახელი ჩვენს სკოლის, ჩვენი სკოლის დამფინანსებელს ბატონ ამირან გიორგაძეს, რადგან მისი გვერდში დგომამ გამოიღო შედეგი და შედეგის სახეზეა ჩვენი ბავშვები პირველ ადგილზე იმობენ. ამისთვის განსაკუთრებულ მადლობას უხდით. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქართულ ფეხბურთში ბევრი გუნდი არ გამოირჩევა იმ სპორტული ელემენტარული თუნდაც იმ ეკიპირებით, იმ სათამაშო ფორმებით, იმ სპორტული ინვენტარით და ჩვენი სკოლა ამით ძალიან ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს, როდესაც ჩვენ ამ ყველაფრის მფლობელები ვართ, ესე რომ ვთქვა. საფეხბურთო სკოლა ამირანი გასულ წელს ჩამოყალიბდა. სკოლა დაახლოებით 100 მოზარდს აძლევს შესაძლებლობას პროფესიონალური ფეხბურთით დაკავდეს და ამ მხრივ სერიოზული მომზადების ეტაპების სრულყოფილად გაიაროს. შექმნის პირველივე წელს მოპოვებული წარმატება მოზარდებისთვის ახალი საფეხბურთო გათამაშებისათვის სტიმულია. ეს სეზონი ჩავატარეთ, მოვიგეთ, ვიბრძოლეთ, გარემონდები იყო, მაგრამ ჩვენ გავიმარჯვეთ და დაგვაჯილდოვებს და მოხარულები ვართ და წელსაც გამოდივართ ამ ტურნირზე და იმედი გვაქვს, რომ წელსაც გავიმარჯვებთ და უკეთესად ვთამაშებთ ვიდრე შარში. ჩვენ გავიმარჯვეთ გივინოდიას ტურნირზე, დასავლეთის ევროწოდებული დასავლეთის ტურნირზე ვართ ძალიან მოხარულები და წელსაც ვაპირებთ, რომ გავიმარჯვოთ და დიდ მადლობას გადავუხდით ფედერაციას და ასევე ჩვენ დამფინანსებელს ამირან გიორგაძეს. რომ ამ ბავშვების თამაშებზე დავდივარ, მე მგონია, რომ ეს არის ესტაპონის ფეხბურთის მომავალი. რამდენიმე ფეხბურთელი აშკარად გამოკვეთილია და იმედი მაქვს, რომ ამ ბავშვების გვარები მალე გაიჟღერებს საქართველოს ნაკრების რიგებში და თავის ასაგობრივ ჯგუფში, რა თქმა უნდა, წარმატებებს უსურვებს საფეხბურთო სკოლა ამირანს.